General Georgi Kvinitadze სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმში სახმელეთო ჯარების დასავლეთ სარდლობის სამეთაურო საშტაბოს სწავლება ფარი 2016 შემაჯამებელი კონფერენცია გამართა. კონფერენციის მიზანი სამეთაურო საშტაბოს სწავლება ფარი 2016-ის დეტალური განხილვა და შეჯამება იყო ყურადღება სწავლების ხარვეზებზე და დადებით მხარეებზე გამახვილ და დღის ორიენტირებული უნდა ვიყოთ ეროვნული თავდაცვის სისტემაზე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი სწორედ ამ სტრატეგიისა იქნება სტრატეგიული მართვის კომპონენტი. რაც პრაქტიკულად დღეს იქნა წარმოდგენილი, იმიტომ რომ ეს წუთნები სწორედ სამეთაურო საშტაბო მომზადებას და მზადყოფნას ეხებოდა.